მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. და ნუ გამოტოვებთ შანსს. დღეს იმაშია ტაროს დასტა. Წითელი და შავი ბრილიანტები. ესე გამოიყურება ულამაზესი დასტა. ეხლა ხან შემომივიდა. და ვნახოთ აბა. თქვენი სისუსტეები და საბედისწერო ნაბიჯები. საით მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს. ნახოთ. როგორ გხედავთ თქვენ ტარო? აი ეხლა, ეხლა როგორ გხედავთ? აბა ნახოთ. ის განცდებია თუ ფიქრებია თუ რაც არის. აი როგორ გხედავთ ტარო? რა მდგომარეობაში იმყოფებით თქვენ? აბა ნახოთ. ხო, სიტუაცია არც ისე კარგად გაქვთ ხო? ეხლა განცდებში ხართ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და თქვენც მომართეთ ტაროს, მთელი ყურადღებით ხართ აქეთკენ, რომ იქნებ რამე ინფორმაცია გაიგოთ, რომელიც გიშველით, რომელიც დაგაყენებთ სორგზაზე. ძალიან კარგი, თქვენ სწორად აზროვნებთ. კი ბატონო, აბა ნახოთ ტაროს, რითი შეუძლია რომ დაგეხმაროთ? და რა თქმა უნდა აუცილებლად შეუძლია და იქნება გამოსავალი. ესე იგი, თქვენი გრძნობები, როგორც ვხედავ, აქ თქვენი გრძნობები დაკავშირებულია კონკრეტული პიროვნების მიმართ და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა და ასე შემდეგ და ხართ რაღაც ისეთ განცდებში. ნახოთ აბა, რას ფიქრობს ის კონკრეტული პიროვნება, ის ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? აი ეხლა რას ფიქრობს? რას ფიქრობს? აბა რასთან ერთად ამოვიდა ეს? ისიც რა არის, მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება არ იყო დასაკარგი. არ იყო დასაკარგი. თქვენ ვერ გაუფრთხილდით ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ისიც როგორი ურთიერთობა ქონდათ, რომ ა თქვენ არაჩვენებდით თქვენს გრძნობებს. აი რაღაც არ გინდოდათ, რომ ბოლომდე გახსნილიყავით. და რატომ? რატომ არ გინდოდათ, რომ მას დაენახა თქვენი სუფთა გრძნობები მის მიმართ? ყველა მამაკაცი ამონებს, როცა ქალს უყვარდა. რატო უმალავდით, მე ვერ გავიგე. ეს პიროვნება მოკლედ დასაკარგი პიროვნება არ არის. აბა ეხლა ვნახოთ შანსები, შანსები ამ პიროვნების დაბრუნების. დაბრუნების შანსები. ისიც აქ ამოხვედით თქვენ ქალბატონი, რომელმაც იცის თავისი ფასი. კი ბატონო, იცოდეთ თქვენი ფასი, წარმოდგენას თქვენ თავზე დიდი გაქვთ, მაგრამ იცით რა არის, იმხელა წარმოდგენაც არ უნდა გქონდეთ, რომ აი ესე დაკარგოთ, ასე ვთქვათ, შანსი და გაუშვათ ხელიდან, ხო? კარზე მომდგარი, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ, რამდენად იყო ეს პიროვნება თქვენი ბედი. რამდენად იყო ეს პიროვნება თქვენი ბედი? იყო. იყო ეს პიროვნება თქვენი ბედი და აბა ვნახოთ პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების, აღდგენის, უბრალოდ პერსპექტივა ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. არის აქ პერსპექტივა. ოღონდაც დაიცადეთ. აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენი ნაბი, მისი ნაბიჯები თქვენსკენ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. აბა ვნახოთ, ათიანის კვერთხები, მისი ნაბიჯები თქვენკენ იქნება. თქვენ მისთვის ხართ აი ძალიან საინტერესო ქალბატონი, მინდა გითხრათ. ძალიან საინტერესო და თქვენნაირი ქალბატონისგან ასე ადვილად არ მიდიან მამაკაცები, რაც არ უნდა ხელი კრათ. რაც არ უნდა უხეშად მოექცეთ, რაც არ უნდა უკმეხად დაელაპარაკოთ. ადვილად არ მიდიან თქვენნაირი ქალისგან მამაკაცები, მამაკაცი.
აქ ჩანს ათიანის კვერთხები მისი სურვილი თქვენთან ერთად ყოფნის და სხვათაშორის ამბიციაც აქვს ამისი, რომ თქვენს გარდა მას სხვა არავინ არ უნდა. Კიდათ გაჩვენოთ, როგორ გამოიყურება ეს არკანები. აი ნახეთ, აი ულამაზესი არკანებია ძალიან შინაარსობრივად სავსე, საინტერესო. ხო, აბა თქვენი ფიქრები მის მიმართ, აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები ამ დროს, რას ფიქრობთ თქვენ? რას ფიქრობთ თქვენ? თქვენ ხართ ძალიან დაფარული, ხალბატონი, ძალიან დაფარული, ძალიან თავშეკავებული და ყოველთვის ცდილობთ, რომ აი სხვამ გადმოდგას ნაბიჯი და თქვენ კი არა. Ну, კი ბატონო, ეს ძალიან კარგია თქვენს თავზე ესეთი წარმოდგენა რომ გაქვთ და თვით შეფასების აი ეს კოეფიციენტი რომ გაქვთ ძალიან მაღალი, მაგრამ გადაჭერბებულიც არ ვარ გა, ხო? მე არ გამოიწვიოს ამან ზურგშექცევა თქვენი პარტნიორის მხრიდან. არ გამოიწვიოს, იმიტომ რომ მობეზრება იცის ყველაფერმა, ხო? რაღაცა ზომიერად ხო, თავის დაფასება შეიძლება, მაგრამ გადაჭერბებულად უკვე აღარა. ვნახოთ მისი თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, ვნახოთ თქვენი შეხვედრის კვერთხი. ისა ეგ აქ ამოვიდა რვიანის კვერთხები, ურთიერთობა რომელიც დროებით გაჩერებულია. თქვენი ურთიერთობა არის დაპაუზებული. დაპაუზებული, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაშორებულები ხართ. ეს არის მხოლოდ დაპაუზებული რაღაცა სასიამოვნოთ, სასიამოვნო მოგონებები თქვენი მხრიდანაც და მისი მხრიდანაც. და ვნახოთ აბა მი ის რას ფიქრობს ახლა? ის რას ფიქრობს ახლა? ცოტა არ იყოს გამკაცრებული ეს პიროვნება, მასაც აქვს თავისი თავმოყარეობა, მასაც აქვს თავისი პატივმოყარეობა და იცით რა არის, ძალიან დიდხანს არ მოგივიდეთ კიდევ გეუბნებით, აი ეს ეგრეთ წოდებული სტოიკები, ხო? თავდაჭერილობა რაღაცა ესეთი ხელოვნური. თქვენ ძალიან გინდათ მასთან შეხვედრა, ძალიან. ნუ მოდით ნახოთ თქვენი სურვილი მასთან შეხვედრის. თქვენი მასთან შეხვედრის სურვილი. ამოვიდა ცხრიანის კვერთხები, ნახეთ, როგორ გინდათ მასთან შეხვედრა, შეხედეთ. ისე ძალიან გინდათ, რომ რა ვიცი. და აბა მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის. აქ ამოვიდა რვიანის მონეტები. ის ყველაფერს იზავს, რომ თქვენ შეხვდეთ. და რომ თქვენ დაგიმორჩილოთ, თქვენი გრძნობები დაიმორჩილოს. ყველაფერს იზავს, ყველაფერს, რომ მოთოკოს თქვენი აი ეს ძალიან მაღალი ქედი, ასე ვთქვათ, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ, აი ეს რაღაც ამბარდავნება, რაღაც საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ყველას აქვს ხო თავის თავზე რაღაც წარმოდგენა, რაღაც პატიმოყვარეობა, რაღაცა დოზირებით ყველას გაგვაჩნია. და ამიტომ ეს ახლა მამაკაცის პრივილეგია მაინც, იცით რა არის, მამაკაცის ადგილი მაინც ცხოვრებაში უნდა გვახსოვდეს ქალებს. მამაკაცი არის მაინც მამაკაცი, ხო? მე მაგალითად პრივილეგიას ვანიჭებ, რა თქმა უნდა, მამაკაც, იმიტომ რომ აი რო ამბობენ ხოლმე, რომ თანაბარ უფლებიანი. არა, რა, ჩემთვის არ გამოდის. არ გამოდის, თანასწორ უფლებიანი და თანაბარ უფლებიანი არ გამოდის რანაირად, აი რანაირად ვერ გავიგე, რანაირად. არ გამოდის. სად მამაკაცის ალღო, რეაქცია, ჭკუა, გონება, სისხარტე და სად ქალის, ქალი ნაზია. ნაზია ზროვნების, თუმცა ქალსაც გააჩნია რა თქმა უნდა ქალური ეშმაკობა, ხრიკები, მაგრამ არ მაინც სხვადასხვა, მაინც სხვადასხვა. ისე რომ მე მაგალითად ესე ვერ გავათანაბრებდი ქალსა და მამაკაცს უფლებრივად. მამაკაცი უნდა იყოს ძლიერი, ქალი უნდა იყოს სუსტი. და არის კიდევაც ასე, ქალმა არ უნდა დაკარგოს თავისი ქალურობა და მამაკაცმა არ უნდა დაკარგოს თავისი მამაკაცური სახე. შემდეგ ეს უკვე სხვა თემა და ვნახოთ ახლა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, აი აქ ჩანს ესეთი შვიდიანის მონეტები, აქ ჩანს შემოკარგო ესეთი რაღაცა. არის სურვილი, რომ თქვენ იყოთ ერთად, ორივე მხარე თითქოს ფიქრობთ აი ამაზე და თან ხვდებით აი ამ აზრზე, რომ თქვენ გინდათ ერთად ყოფნა. მაგრამ ძალიან გაიწელა დროში, ძალიან. და რაღაც ვერებმევა თავი, ასე ვთქვათ, ამ საქმეს. დაბრკოლება რა არის აბა? დამაბრკოლებელი რა არის? რვიანის თასები.
რვიანის თასები, რატო გონია მამაკაც რომ დასრულდა ეს ურთიერთობა? იმიტომ რომ თქვენ აჩვენეთ ძალიან ისე უკმეხათ თავი. ძალიან. ძალიან ზურგი შეაქციეთ, ძალიან ხისტად. Da ai aset dros aris khome rotsa kargaven partnyorebs. Zedmeti ar unda mogividet. Zedmeti. Tori isi advilat itsian mamakatsemats zurgi shektsevan. Tseti ra ari, tsavat tsokhals monakhavs. Odit nakhot ekhla tkveni momavali, tkveni ertat qopna, tkveni momavali, tskhrianis tasebi chans, tkveni ertat qopna chans. Nakhit ra kargat chanxart tken orive ertat. Kmaqopilebi, bednierebi, ai ხედავთ? ეს არის პირველი ვარიანტის პასუხი. პირველი ვარიანტის პასუხი თქვენი სისუსტეები და საბედისწერო ნაბიჯები. საბედისწერო ნაბიჯები არის ეს, რომ აი ძალიან ძალიან პატივმოყარე ხართ და ძალიან ხისტად ექცევით ამ ადამიანს. ცოტა მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი. მამაკაცებს უყვართ მომღიმარი ქალები. პოზიტიური ქალები, თვალები რო უცინციმებთ სიხარულით და რაღაც ცოტა ისეთი კეკლუცობით. არ უნდა დაამძიმოთ თქვენ მამაკაცის ცხოვრება, გესმით, და ემოციები. არ უნდა დათრკუნოთ. თქვენ უნდა იყოთ ცქრიალა. ცქრიალა როგორც ნაკადული ისე. Და დამიჯერეთ მე თქვენ არც ერთი მამაკაცი ზურგს არ შეგაქცეთ და არასოდეს არ გაგცვლით სხვა ქალზე. მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის რა პასუხი. რა პასუხი აქვს თქვენთვის? Taros თქვენს წინაშე ახალი დასტა ასეთი სახელწოდებით: წითელი და შავი ბრილიანტები. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: თქვენი სისუსტეები და საბედისწერო ნაბიჯები. საით მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს? საით მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს? ვნახოთ. ვენის ისუსტები. მოდით როგორ ხედავთ ახლა თქვენ? და როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ საპირისპირო სქესის მხრიდან იმედგაცრუებულს. იმედგაცრუებულს, მოტყუებულს. ადამიანი, რომელსაც ჰქონდა თქვენთან სურვილი მხოლოდ აი ესეთ ხორციელ დონეზე და ვნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი რაღაც აი ეხლა ამ ეტაპზე, ხო? ეხლა ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს გაციებულია თქვენს მიმართ. ნახოთ, შეიძლება ყველაფერი ისე შეიცვალოს, რომ აი რადიკალურად 180 გრადუსით. ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. ტუზის კვერთხები, თქვენი გრძნობები მის მიმართ არის ძალიან ძლიერი. ის გენატრებათ. შეიძლება ითქვას დათგუნული ხართ, ნერვიულობთ, ფიქრობთ, გეფიქრებათ. მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ, თქვენკენ. აი ნახეთ. მისი ნაბიჯები, მასაც ენატრებით, მასაც უნდი ხართ. უნდი ხართ. იცით რა არის? ახლა საცხოვრულ ურთიერთობაში ხდება ხოლმე რა ეს კონფლიქტები, რაღაცა წაგინკლავებები ხდება. ხდება და კი არ უნდა გაასერიოზულოთ ძალიან. როცა გიყვართ ადამიანი, ხო? მასთან არ გაასერიოზულებთ ამ კონფლიქტს, მაგრამ თუ არ გიყვართ, შეიძლება და პატარა რაღაცისგან ძალიან ძალიან ისეთი სერიოზული რაღაცა გამოიყვანოთ საჩხუბარი. მოდით ნახოთ ახლა მისი ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმული. მისი ნაბიჯები, ეს ადამიანი ფიქრობს რანაირად გადმოდგას თქვენკენ ნაბიჯები, რაღაცას ვერ ბედავს, თუმცა უნდა ნაბიჯების გადმოდგმა. შემდეგ აი ერთი სურვილი აქვს, როცა თქვენ შეგხვდებათ და სხვათა შორის თავის თავს მოიაზრებს როგორც თქვენს მეუღლეთ. არ უნდა თქვენი ხელიდან გაშვება. იმიტომ რომ თქვენ ხართ მისთვის სერიოზული. თქვენ გიყურებთ როგორც სერიოზულ ქალს. და არა სუბუქი ყოფაქცევის ადამიანს. აი აქვე ჩანს ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, ეს არის მცდელობა ამ მამაკაცის მხრიდან, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა. ნახეთ როგორ გამოიყურება ეს დასთან აი ათიანის კვერთხები, რომ ცდილობა რომ აღდგეს ეს ურთიერთობა. ყველანაირად ეცდება, ყველანაირად. და ვნახოთ აბა თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, ვნახოთ როგორ იქნება, როგორ ჩანს.
ეს არის შვიდიანის კვერთხები, კი ბატონო, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, თქვენი შეხვედრა მაინც მოხდება. Აბა, ეს წინააღმდეგობა საიდან მოდის? ეს არის, მე მგონი, უფრო შინაურული წრიდან. შინაურების წრიდან მოდის ეს წინააღმდეგობა. Მაგრამ ეს პიროვნება არავის ყურადღებას არ აქცევს. Და რას იზავს, აბა, რას იზავს? Და ჩანს თქვენთან შეხვედრა. Როგორც დამოუკიდებელ ქალთან, რომელიც არის თავისი სიტყვის პატრონი, სერიოზული და აი ამ ადამიანს უბრალოდ არ ემეტება ეს ქალბატონი ხელიდან გასაშვებად. არ ემეტება. მას უნდა ხართ თქვენთვის. Და ის მოიაზრებს თავის თავს თქვენს მეუღლეთ. ულამაზესი დასტაა, ხო? ნახეთ, როგორი არკანებია, მინდა აი გაჩვენოთ. ნახეთ, ისე ამ შემთხვევაში თქვენი აი ეს პარტნიორი არის აი ეს. აი ეს და ეს თქვენ. ძალიან ლამაზი დასტაა, ძალიან. შემდეგ თქვენი გრძნობები ეხლა. ეხლა როგორ ხედავთ თქვენს გრძნობებს, ორივეს გრძნობებს. ჯერ თქვენი ვნახოთ, თქვენი გრძნობები ვნახოთ. თქვენი გრძნობები ვნახოთ. ეს არის 6-იანის მონეტები. აი, იცით რა არის? იცით როგორი გრძნობები ხართ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, რომ აი აღფრთოვანებული, რომ აი რომ ლაპარაკობთ, ხო, აი ისეთი აღფრთოვანებით ლაპარაკობთ მის სახელს, მასზე, ყველაფერს იხსენებთ. ან თუ არ ლაპარაკობთ, აი ფიქრობთ რაღაც, რომ სხვას ვერაფერს ვერ აკეთებთ. რასაც არ უნდა აკეთებდეთ, მხოლოდ მასზე ფიქრობთ. და თქვენ ხო იცით, რომ ფიქრი არის ენერგია. და თქვენ უგზავნით ამ პიროვნებას ტელეპათიურად ენერგიებს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ. მისი გრძნობები შეყვარებული, ორი შეყვარებული, ხო? რა თქმა უნდა, თქვენ მოგწონთ ერთმანეთი ძალიან. ფიზიკურად, სულიერად, ყველანაირად მოგწონთ თქვენ ერთმანეთი. პერსპექტივა თქვენ ერთად ყოფნის. ნახოთ აბა, თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივა, აი ნახეთ, ჩემო კარგო. თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივა, ბედნიერი ქალბატონი. ზრუნველი, კეთილი. ეს ხართ თქვენ, აი ასეთი. ასეთი ქალბატონი უნდა ამ თქვენს პარტნიორს, ოჯახის დედათ, ოჯახის როგორც ოჯახის დიასახლისი, კი ბატონო, ძალიან კარგი. და ეს რა არის? ხუთიანის კვერთხები. იცით რა არის? რაღაცა ეჭვი ეპარება ამ პიროვნებას, რომ თქვენ არ წაყვებით ამ პიროვნებას ცოლად. რაღაცა თითქოს ეჭვი აქვს. მან არ იცის თქვენი აი ეს ძალიან ძლიერი გრძნობები მის მიმართ და მე მგონი ალბათ დრო არის უკვე რომ დასხდეთ და დაილაპარაკოთ ამ თემაზე, ხო? აი ნახეთ, დასხდეთ და დაილაპარაკოთ ამ თემაზე და ამოვიდა კიდევაც აი ესეთი გაწონასწორებულობა, რაღაცა დიალოგის გზით უნდა მოხდეს თქვენი როიყან ისევ შეერთება კი არა და აღდგენა თქვენი ურთიერთობის აღდგენა. აი ნახეთ როგორ გამოიყურება ეს დასტა, ეს არკანები და ესეთნაირად. და ბოლოს შევეკითხოთ მეორე ვარიანტისთვის დაოჯახების პერსპექტივა. დიდება უფალს, ნახეთ, დაოჯახების პერსპექტივა მეთქი და ამოვიდა ესეთი არკანი, სასწაული არ არის. მეორე ვარიანტისთვის, ხალხო, მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა ესეთი არკანი, დაოჯახების არკანი, ეგრევე. ამოვიდა დაოჯახების არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშაოს აი ამ არკანმა თავისი პროგრამით. თქვენი ჩანაფიქრთან მიმართებაში. ვიზედას რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია, რაც მოგახსენეთ. ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტის ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და რომ ისმინეთ. მადლობა ახალ ტაროს დასტას. წითელ და შავ ბრილიანტებს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ.
ეს მაგალითად აუცილებელია თქვენთვის როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამაზე გაგესაუბრებით პირადად. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.